Ցხელი პოლიტიკური კვირა დაიწყო. ხვალ პარლამენტი ამნისტიის იმ კანონს დაინიცირებს, რომელიც ბოლო ერთი კვირაა პოლიტიკური განხილვების მთავარი თემა. პარლამენტის სასესიო დარბაზში ოპოზიციის შესვლამდე რამდენიმე საათით ადრე ნაციონალური მოძრაობის თავმჯდომარე კოლეგებს ციხიდან კიდევ ერთხელ მიმართავს. ნიკამელი ამბობს, რომ თუ ამნისტიის პროექტი 20 ივნისის ჯალათებს შეეხებათ, კოლეგებს მისი მხარდაჭერის იმედი არ უნდა ქონდეთ. როგორც ნიკამელიას ადვოკატი გიორგი კონდახიშვილი ამბობს, მისი დაცვის ქვეშ მყოფი ევროპარლამენტარების თავდებობით ციხის დატოვებაზე მზაობას გამოთქვამს. იგი ძალიან წუხს და განიცდის იმ ოპოზიციურ პარტიებს, ვინც ხელი მოაწერა ხელშეკრულებას, ვინაიდან მას აქვს მოლოდინი, რომ ქართული ოცნება იმდაგვარ ამნისტის კანონის ინიცირებას მოახდენს, რომელზედაც დათანხმება იქნება უბრალოდ შეუძლებელი და ძალიან ცუდ მდგომარეობაში აღმოჩნდებიან ის პოლიტიკური პარტიები, ვინც ხელი მოაწერეს ამ შეთანხმებას. იქნება ეს თავდებობის, თუ იქნება ეს საერთოდ აღქვეითი ღონისძიების გარეშე, ნიკამელია უნდა გათავისუფლდეს 29 აპრილს სასამართლოს ხდომის დარბაზიდან. თუ კი შარლ მიშელის დოკუმენტზე ხელმომწერი პარტიების განცხადებების მიუხედავად ბოიკოტის რეჟიმში მყოფი ოპოზიცია თავს მშვიდად ისევ ვერ გრძნობს. ამბობენ, რომ მართველი გუნდის ბუნდოვანი გზავნილები ტოვებს შანსს, რომ ამნისტია გავრილობის ღამეში მონაწილე იმ პოლიციელებსაც შეეხებათ, რომლებმაც აქციის მონაწილეებს მძიმე დაზიანებები მიაყენეს. ოპოზიციის ეს ნაწილი ისევ დარწმუნებულია, რომ დოკუმენტზე ხელის მოწერით ოპოზიცია მიჩქარა. მაინც არის ძალიან სერიოზული საფრთხე იმისი, რომ ხელისუფლებამ გაიტანოს თავისი ვარიანტი და ეს ამნისტია შეეხოს როგორც მეთოფეებს იმ დღევანდელს, ვინც ესროდა ჩვენს მოქალაქეებს ტყვიას, ასევე მეორე მხარეს. ამიტომ ერთიანი ნაციონალური მოძრაობისათვის არის სრულიად მიუღებელი, რომ ამნისტიის კანონი გამოყენებული იქნას ისეთი პირების მიერ, ვინც საქართველოს თავისუფლებას და თავისუფლების დაცვისათვის გამოსულ ადამიანებს ესროდა ტყვიას. სამწუხაროა ის, რომ დაჩქარებული წესით ხელმოწერილმა ამაზე დოკუმენტმა ოპოზიციის მხრიდან განაპირობა ის, რომ ეხლა ვარკვევთ მხოლოდ რა მოხლები შეიძლება შეეხოს და ამიტომ პასუხისგებლობასაც ამ თემაზე აიღებს ქართული ოცნება და ოპოზიციის ის ნაწილი, რომელმაც ხელი მოაწერა მიმდინარე დოკუმენტს. ქართულმა ოცნებამ საკუთარი ამინისტია მოინდომა ამითი და არა ვთქვათ იმ ადამიანების, ვინც მის პირობებში დევნაში იმყოფებიან, იმიტომ რომ 26 მაისის ამინისტიამ და 7 ნოემბრის ამინისტია ნაციონალურ მოძრაობას არ მიუღია. ანუ ქართული ოცნება აი ამ უმსგავსობაში ასწრებს ნაციონალურ მოძრაობას. ის ოპოზიციური პარტიები, რომლებმაც მიშელის დოკუმენტს ხელი მოაწერეს, ახლა ეძებენ გზებს, რომ ამნისტიის კანონი რა შეიძლება მეტი პარტიისთვის იყოს მისაღები. ლელო ამბობს, რომ კანონში უნდა ჩაიდოს ეგრეთ წოდებული ჩამკეტი მექანიზმი, რომელიც პოლიციელების ამნისტირებისთვის დაზარალებულების თანხმობას აუცილებელს გახდის. ხელისუფლების ოპონენტები არ გამორიცხავენ, რომ თუ კანონის გარშემო შეჯერება ვერ მოხერხდება, ისინი პროექტის საკუთარ ვერსიას დაინიცირებენ. სამ პოლიციელზე რაზეც არის საუბარი და რაზეც აპელირებს ამ შემთხვევაში და არის აპელირება საუბარი, ლელოს ინიციატივა ამ შემთხვევაში, რომ გაკეთდეს ჩამკეტი მექანიზმი გულისხმობს იმას და ეს არის აპრობირებული მეთოდი ქართული ოცნების ხელისუფლების პირობებში. ორი ამინისტია ასე გამოიცა ხშირ შემთხვევაში სხვადასხვა მუხლებზე დათქმით, რომ დაზარალებულის თანხმობის შემთხვევაში განხორციელდეს ამნისტია. ჩვენ ვაპირებთ, რომ ამნისტიის კანონ პროექტში ჩაიდოს ის, რაზეც შევთანხმდით მოლაპარაკების ფარგლებში, კონკრეტულად კი ის, რომ ამნისტირება შეეხება იმ მიმდინარე საქმეებს, რომელიც აღსრული იქნა უკვე 19-21 ივნისის მოვლენებთან დაკავშირებით. კანონ პროექტი ამნისტიის უნდა შეეხოს მხოლოდ და მხოლოდ, კიდევ ვიმეორებ, იმ საქმეებს, რომელზეც უკვე დაიწყო გამოძიება. ჩვენ ვერსიაში, ანუ ამნისტიის ეს კანონი ხელს არ დააფარებს არც პოლიტიკურ თანამდებობის პირებს, რომ ისინი ოდესმე გაექცენ სასჯელს, თუ ასეთი არის, და არც მოძალადე ჯალათებს, რომლებმაც დამიზნებით განზრახ დაუზიანეს ადამიანებს სხეული. ასეთი დამნაშავეები ამ ამნისტიით ვერ აცდებიან მართლმსაჯულებას. ოცნებისგან თითქოს არ უნდა ველოდოთ სიურპრიზს, რომელიც შეაფერხებს მიშელის დოკუმენტის იმპლემენტაციას და პროცესის განმუხტვას. ან ჩვენ ახლა ვიწყებთ ჩიხიდან გამოსვლას და ამის უმთავრესი პირობები ცნობილია, ან თქვენ რჩებით ჩიხში. მიუხედავად იმისა, რომ ამნისტიის კანონის ზუსტი შინაარსი ჯერ ისევ უცნობია, სავარაუდოდ ამნისტია სამ პოლიციელს და 16 აქციის მონაწილეს შეეხება. მართლ გუნდში ამბობენ, რომ ამნისტია ყველა ბრალდებულს თანაბრად უნდა შეეხოს. ქართული ოცნების განმარტებით ამნისტია კონვენციის მუხლებს არ შეეხება. ოპოზიციამ კი ხელშეკრულებით ნაკისრი ვალდებულება უნდა შეასრულოს და კანონის მიღებაში ჩაერთოს.
Şu an palapers gavak etti temizliği sırasında aravin da veravin verşedilos, am şetanma biz aksırla biz şaşla. Dişi didi risk ebit aris. Şu an gamotsem tamnisti sakts, kvela im standart istatüt, im terminoloji trogur ses aris gaz erili şetanma başı. Amnisti kanun projekti şeheba kvela im pirs. Vize çağrısı sabırı, im molen evtan da kavşirebi, tromel saatgili konda, oraya tasxaram edicilis, otsi imisten da kavşirebi. Es aris dokumentçi kapiyot, situasit çatırili, es dokumenti ekutunis Baton Charmichels, da am dokumentzi Helmutzera aris rogor çöni skridan, asave çöni oponentevi skridan, da çertili. Amnistiyis proyektis ganxiloa xval saprotesto aktsiebis fonze chaivlis. Parlamentis shenobastan xvalis adamianebis shekribebian, romlebits 20 nisis ghames Rustavelis gamdrize, ertma mizezma shekriba. Parlamentis tavshdomaris savartzalshi Sergey Gavrilovis chajdomam. Samokhalako aktivistebi amboben rom ar daushoben im adamianebis dauchilo datovebas, romlebmats mokhalakeebis tsinaagdeg araproportsiuli zela gamoiqenes. Amnistiyis kanun proyekti romelis tsarmodgenilia kategoriulad miugebelia chventvis radgan tvlit rom ert chrilshi ar sheizleba moeksnen adamianebi romlebits dazaralden 20 yunis jalatebis mier da adamianebi romlebits mitumetes araferi daushavebiet da okupatsiis tsinaagdeg brzolesvis arian pasukhsgebashi mitsemuli chven ar vetakhovt am sogoda dokumentis imito shigin arts adamdeli archvenebi ari Sta arts, tuhaf sakıbetsa o ministre romes kantarsuda politiko denildi, devrin olbizden kuvvet adamıyas, estu tavuşa kartma sazıga döyma. İkinci bak kuvvet dedi sirt kuvvet, adıgan sotsi ministiko, kirse biz dastuzge, da kartma halkma kirse o zgaça pasuk idam dresbi, arabi sarmıçta tuple basu ezge şebkalos ragatsit. Ne rogurs piyada sotsi ministis munatçile, da adamın romelisak antisavukbatsu aktsiyazet komis gamo mumtamles, da gamo ikeneşçünçina rezinist kuvvi. Praktikulad შეუძლებელია ჩემი მხრიდან გამართლებულიყო საღრიშული, იმიტომ რომ აი ამით გამოდის ისე რომ ანტისაოკუპაციო აქციის დარბევა ხდება ლეგიტიმური. ვის შეეხება ამნისტია და როდის შეძლებს პარლამენტი მის მიღებას? კანონმდებლები ამბობენ რომ ამნისტიის გამოცხადება რთული და შრომატევადი პროცესია. 29 აპრილს კი მელიეს საქმეზე სასამართლო კიდევ ერთხელ იმსჯელებს. მელიეს ადვოკატი ამბობს რომ მელიეს გამოშვების გასაღები ახლა პროკურატურის ხელშია. We'll be right back.